მოგესალმებით მეგობრებო. ამ ვიდეოში მოგიყვებით თუ როგორ შეგიძლიათ გახდეთ ჩვენი ასოციაციის წევრი. ამისათვის არსებობს სამი გზა. ერთი გზა შემოდიხართ ჩვენ ვებსაიტზე ieeb.org-ზე და აჭერთ გახდი წევრი. ავსებთ ძალიან მარტივ ფორმას, ეს შეგიძლიათ შევასოთ ქართულ ენაზე ან ინგლისურად, რის შემდეგაც ჩვენ დაიკავშირდებით და მოგთხოვთ დამატებით დეტალებს. ეს თქვენი აპლიკაცია იგზავნება ამერიკაში, ხდება ამერიკაში თქვენი აპლიკაციის შემოწმება და თუ ყველაფერმა შემოწმებამ კარგად გაიარა, თქვენ ხდებით წევრი. მეორე ვარიანტი, შედიხართ SBE-ს ვებსაიტზე, აწვევით membership, join SBE. ორივე შემთხვევაში არის აბსოლუტურად ერთი და იგივე პროცედურა, თუმცა თუ ჩვენი მიერ არის გადაგზავნილი აპლიკაცია, ჩვენ მიერ პარალელურად ხდება background check-ი და შესაბამისად თქვენ მიიღებთ უკვე იმის ფაქტიურად 95% გარანტიას, რომ თქვენ გახდებით წევრი. თუ ჩვენ დავინახეთ, რომ თქვენი აპლიკაცია არ აკმაყოფილებს იმ კრიტერიუმებს, რომ გახდეთ SBE-ს წევრი, ჩვენ იმთავითვე გეტყვით ამას და თქვენ არ მოგიწევთ SBE-ს წევრობის ღირებულების გადახდა. SBE-ს წევრობის ღირებულება არის შემდეგი, რომ დავაჭიროთ apply online. ეს არის სტანდარტული წევრი $100, member plus $215. რა სხვა ეს წელიწადში, რა სხვაობა არის ამას შორის, შემდეგ ვიდეოში მოგიყვებით.